თავს დავაჯერე, რაღაც მისია მაქვს და როცა შენ თავს აჯერებ, ყველაზე მთავარი ეგ არის, როცა რაღაცის ჯერა და წამს და მეც ეს რწმენა მაქვს, რომ რაღაც მისია მაქვს, რომელიც ბოლომდე მაქვს მისაყვანი და აუცილებლად მივიღო. Да, ეს გულისხმობს პირველ რიგში საკუთარ თავთამშაობას. Да, ამ პროცესში ვარ ეხლაც. ძირითადად მაინც თან წეობის განსთამა ყოველდღიურად იმის მიუხედავად, რომ რაღაცები ჩემ თვალწინ იცვლება და ამაში რაღაც იოტისოდენა საკუთარ წვლილსაც ხედავ, მაინც იმდენი ბოროტება და სიმახენჯი ანუ სისტემის მხრიდან, რომ ამასთან ძალიან უძლური ხარ. Мне майнс максималисты вар, мне даже ერთი ხელის მოსნით შევწოლო ყველაფერი და ალბათ აქედან გამომდინარეობს ეს განცდა. გონია რომ ესეთ ქვეყანაში სადაც არც განათლების система არ ვარგა და არაფერი არ მუშაობს და ყველაფერი ჩამოშლილია, პრეცედენტებით შეგვიძლია რაღაცების მიღწევა, ანუ პრეცედენტები რაღაც კონკრეტული საკითხის დასმა ბეწვის ხიძზე გავა, რაღაც მხრივ საკუთარ ტყავზეც გადაიტანო, მაგრამ თუ ამისთვის მზად არ ხარ, მე ამისთვის ყოველთვის მზად ვიყავ. და ეს ამ ყველაფერს ამიტომ აქვს ამხელა რეზონანსი, რომ ძალიან ბევრი ამაზე ნაფიქრი და ბევრი მხრიდან там ბევრი ბევრი მხრიდან ამიტომ ბუნებრივიც არის რეაქცია ჩემი გიტარისემიდან მელექსებს ვიწერ წვიმიდან წვიმას კი შენი ძილიდან როცა შენ გეძინა ვიყავი მარტო ძინავდგობა ძალიან ბევრი იყო მაშინაც ეხლაც არის უბრალოდ ეს ძინავდგობა ჩაანაცვლა ბელმა თანამოაზრემ და მხარდამჭერმა ეს ლოგიკურიც იყო, იმიტომ რომ მას შემდეგ თითქმის 10 წელი გავიდა და რაც დრო გადის, სამხარდაჭერას უფრო მეტად გვცნობდა. რეალურად ეგ არის რის გამოც ამ ქვეყანას ავტოვებ. როცა მეკითხებიან, სად გაჩდებოდი რომელ საუკუნეში, პასუხობ და მგონია რომ ძალიან სწორ ადგილას გავჩი, ძალიან სწორ დროს. ჩემი მიზნობრივი აუდიტორია სწორედ ეს პატარა თაობა. მე მაგათ მომებს არ ვილაპარაკებ, რომ ზოგადად ჯერ ადამიანები რომ იცვლებიან, მაგრამ ჯობია უფრო მეტად იმისკენ გადაიხარო, ვისაც წყურვილი აქვს ამ ყველაფრის და ვინც გიხმობს. და ამ შემთხვევაში ეს მაინც ის თაობა, რომელიც კლანჭებიდან უნდა გამოგვიძოთ იმათ, რომელთანაც მე ძალიან ბევრი პრეტენზია მაქვს. შენ გახარი სადაც მამას უნდა თან და თან ხდები რაც მამას უნდა გაცნობიერებული მაგ სად ვაკეთებ ამ ყველაფერს და სად ცხოვრობ და ეხლა რაღაც წინას არის უზები ავაგორო აი მეს რა მოხდა არასწორი იქნები მე ვინახო ფერად ძნებს სირენების ხმაში როცა ჩემი მარტოობა ჩაედევა განში როგორც თაზე გელიაში დარჩენილი ფერი თვალის გუგებს გადაფარავს ვარსკვლავური მტვერი ჩამოძება სიმსუბუქა ხრობელი ვიცანდი მე ვარ შენი სიყვარულის თეთრი კოსმონავტი მე მგონია რომ ბუნებით რომანტიკოსი ვარ თან ძალიან რომანტიკოსი აქედან გამომდინარეობს ეს ხასიათების ცვლაც მაგრამ რეალურად ჯერა და მგონია რომ რომანტიკის გარეშე არც ერთი რევოლუცია და არც ერთი ცვლილება არ არის ესეთი სულფასოვანი როგორიც უნდა იყოს და ამიტომ ეს ორი ერთად ბევრად უფრო კარგია ვიდრე ცალკე აღებული ერთი ან მეორე ერთობლიობაში მაინც იმისთვის რომ რაღაც ფრონტზე მყარადიდგე გჭირდება შინაგანი კომფორტი და სიმშვიდე და ამის მიღწევა რთულია აი ამ ქვეყანაში და ეგეთ გარემოში. თუმცა რაღაც ინგრედიენტები მაქვს ამისთვის და ამას მაინც ვახერხებ. არაფერს თორთის გარდა გეხვეწები ჩემს ქუჩაზე კიდე